ხა ვიდეო ძესენ უნდა ვასკაცები იყვნენ და აოჯახებოდები და არათუ მიხავდა ჯიუდოში ქართულში სამოჯი ძინავარ და საქართველოს მასშტაბით და შეიძლება ახალგაზრდები ვიყავ და წარმოვიდა და მოდი მიჩახდება დაგაზრდობი მიჩახდება ისე ნატროგი და თომეტრები ჟირკა აუჩი ჟურკიანი იყო, ესმის კი არ არის, კი ვარ, და რა ემოციური ის არის, ემოციური ჟურკიანი ვარ. ჯამა. მოჭიდავეც იყო, გულშემატკივარი. ჯამა, მოჭიდავეც იყო, გულშემატკივარი იყო, წამყვანი იყო, საჯიც იყო, გამტრაკებელი იყო და თანაც რარალიანული კი არა, არალიანულზე, მასაკუთრებული რიანულზე, მე ბქონი ბოლომდე მიყაიდავდა და უთას კაცი დაისაუბრა იქაც მარტოვი გამტარი და შენგენაც ვარ არ არ გაკებზებ მე კაცი სპიცა ვარ ჩემი ბავშვობიდან რაც მახსოვს და ასე მქონია 7 წლიდან რაც ვეხსერებობა კარზეთიერ მომიწდება ისე ვიცი შენი კაცობა და შენი ვასკაცობა შენი ჟენკობა და შენი ადამიანობა ძმაო მე მინდა შეძა და დავლოთო ჩვენი არჩილი ჯება ჯერიყო სპორტი თვითონ სპორტსმენი ნუ მის ტიტულები ბავშვები გადაინახა კარზე არჩი მაგრამ ძლიერი სპორტსმენი მე იყო გონიზების ორგანიზატორი სკოლის დირექტორი არა მაგრამ იქამდე მიყვანე და გონიზების ორგანიზატორი საჯიც თავარი საჯიც და 14 წელი სკოლის დირექტორი აი ეს ერთ-ერთი ჩერია ნაცელიდა იმის უგონა ჩაფთოლი ამის არა ხო და მიყვება რა საჯიც გონ და თავრებია რა და თავრებინე მაგრამ ფელები გას აუში გარე თოთხმეტი წელი სკოლის დირექტორი გემა და დღესაც სპორტული სულიზმის მასწავლებელი და მასწავლებელი კაცი სპორტი არის სპორტი სიყვარულია და ქვენთან ერთად მესამე კაცი მინდა დავუწო ოთარი შეიძლება ქვენთან ერთად მესამე კაცი მინდა დავუწო მაგრამ უყვარდი მაგრამ მიყვარდი და დამიყვარდი გასაც და ქვენთან ერთად მესამე ოთარი შეიძლება ჩვენ გავამართლოთ ჩამოგვიდო დავუწო ხო კარგი ვარ ჩემი გიორგიევი ჩემი განაევი ჩემი ამბულიც სათითაოდ გადგიძელებ გენაცვალე სიკეთე ციხაური და რა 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 გადროიტორი სათითაოდ მოყვები ხე ვარები წერასა ვისაც ვიწრო ავამგენ ლექსიკი სათმა გენასაო მოდი სულელა დაგნოცავ სამივეზა ხელი ადამიანობი ხელი კაცობი რაც გიკეთები რაც ხერდი აკეთებ აი ესე გაგიმაგრებ ძოცმე ხელი შილები შილები და ჯიგრიანა მოგცეთ მეთქვა და დახარება მოგცეთ მეთქვა მაგრამ იქამ და კარგად იყო ჩემი უშუალო აზერბაიჯანის პედაგოგი იყო და გამი
ჩემი ტრენერი იყო და რავი, ამან გამზარდა და რავი, შეჯიბრებს ჩემი ტრენერი იყო და ამას დავწოდე. მე კარგად იყავ და ძლიერად იყავ. სადაა მე და შემი კაი. ამას უჯახებთან ერთად. ონში როლი კარგად იყავ, კარგად. ოთახი დავლო სამწე და რავი, კარგად და ძლიერად იყავ. აბა ხიმსონი ამას. ოთიმერი მაჟარი შეგიძლია.
ასი გამი შესული არა ადამიანები რა. უანკარო ძმ იყავს ჩემი გიორგი, ჩემი პავლიკა. უანკარო ძმ იყავს მისი мама, ჩემი ტარიელი და ჩემი საყვარელი ხალხი, ყველა უანკარო ძმ იყავს ხალხო. არავისგან არ არის საბერი. ველი სიყვარულს, ველი სიხარულს რა. ველი რო მე ტარიელსაც პავლიკასაც მეუბნები და გიორგისაც მემესიჯები რომ უფლება არ იყავს თქო თქვენ ტარიელის ბიჭებმა შეცდომა ჩაიგდო ცხოვრებაში რომ ტარიელის სახელი შელახო. აი ტარიელ გაგინძის ბიჭმა შეიძლება ტარიელ გაგინძის ბიჭმა ამდენი წელი კაცადი დიდო ბონუს ასე უფლება არ აქვს შეარჩინო ტარიელის ბიჭებს კი არა შვილს სათავოსად და სამრობა დაუცხა არავის ტარიელის სული შეცვლის უფლება არა. მიუხედავად იმისა რომ მართლა ამგილოზე ბიჭები ხავ და მართლა ტარიელზე ასე ჯობია მამოსა რომ შვილი ჯობდეს მამასაო ტარიელზე გაგიშვილები ხავ ჩვენ ქვეყანას ბიჭებო და მიამაყება რომ ასეც არის და გიორგის გავამარჯოს პავლიკას გავამარჯოს და უფლება არ აქვს ბიჭებო შხილის ოდენაზე რომ შეგებ ხარჯმოთ ცხოვრებაში რაღაცა ოღონდ ყველა ნაბიჯზე მამის წყალებს იხედეთ და არაფერი არ შეგეშლებათ ბიჭებო იხარეთ ეჯგერზე თიბოდენირეთ ჩემო მამო დაროცოთ კარიერის ორივაშკაცი უძველესი სამომრო დაროცოთ აიხარეთ მას დაროცოთ კონტაქტა დაროცოთ ქვეყანას ორივე მუჭი დამებია. ახლა რეგულარულად მეორება მოს. მე ტრავმა. ეს ტრავმა ზუსტად მოგდო, მე საერთოდ საერთოდ. ხოდი რა. მურაოსთან დაწიდება, ას გამორჩენა, ას გადარჩენა, ას გამორჩენა. გავაკეთე ჩვენი საქმე გამოდო, კარგია, ნორმალურად. ყოველ შემთხვევაში თუ ვერ მოაკეთებ, შევეცადოთ რომ გავაკეთოთ და გამიდეთ რამე, არა ქვეყანა გადაჭრა, მე არაფერი არ მოხდა. რა მოხდა? თუ და მოხერება, ბაბუ და დაგმიზეს და მოხდა, თავიდანაც მოხდა. ეს მასაც მოხდა, აგე. ხო, აბა, თუ ამერიკაში დავზოთ, იქ ამერიკაში, ნახო რაღაც რაღაც. მისი გული როგორი ხდება, ამაში გადაზმუნებული ვარ. ეხლა დაფეთი იქ ახში რომ ლაპარაკობენ მეტი ლაპარაკობენ, მაგრამ ამერ დიდი არანაირი პრობლემა არა, ერთადერთი პრობლემა ეს არის. ნუ რა ბიჭი, ნუ რა ბიჭი გამოვენერო და ნუ გამოვა. ანუ ზრაცვალი, აი ეს მომო, ჩავერფუფოს და გვერდნისთვის, გვერდნისთვის. აგურს ვერ დავა, ერთი პატარა გეჭი დავა. ანუ შემოგე. მე არაფერი არ არის საჭირო აგურისთვის დავა. ქვეყნის პატარა ჭანჭიკები ვარ ჩვენ. ეს კარგად იქნება, გიორგის კარგად იქნება, ბატონის კარგად იქნება. ბატონი ჩემთან და სულყონა ჩვენთან გამოიქნებით. დღეს როგორ იმაზე 48-ზე მაგრა. ამიტომ. აი ხარ, მაგრაზე გავა. ვერ ვახერ. აუ მაგრაზე ვარ, ჩემიანათი გასი. პროს მას გავამართო, ჩემიანს გავამართო. ჩემიანათი დაძილები ვარ თეთრი სასიყვარულო ვარ და ასე მოვაკეთოთ თემი ცხოვრების მანძე რაც შეგვიძლია და რაც არ შეგვიძლია ერთმანეთის გულში ესე დავიმართოთ მაგრამ და სიკეთე და შეგავრული
ასურად ქართული ტრადიციები და სიყვარული
პირველესად ბუნებრივია არც სწავლა განათლებაში ჩამორჩება თავის პაპასთან.